კოალიცია ქართული ოცნება საგანგებო განცხადებას არცელებს. ჩვენთვის ცნობილი გახდა, რომ ხელისუფლების მიერ იგეგმება საქართველოში არსებული სხვადასხვა ბანკის წინააღმდეგ აგრესიისა და ვანდალიზმის აქტები. კოალიცია ქართული ოცნების ატრიბუტიკის გამოყენებით. ცალსახად ვაცხადებთ, რომ არაფერი გვაქვს საერთო ამ ოპერაციასთან, რომელიც პირდაპირ არის მიმართული კოალიცია ქართული ოცნების წინააღმდეგ. შესაბამისად მოუწოდებთ ხელისუფლებას თავი შეიკავოს ამგვარი უკანონო ქმედებების შეკვეთისა და დაგეგმვისაკენ აღნიშნულია განცხადებაში.